მე ეს იდეა გავაკეთე, იმიტომ რომ ვერ ჩამოვედი შენთან სამწუხაროდ და ვერ ვნახე პირადად ვერ მოგილოცე, მაგრამ რომ გნახავ აუცილებლად ძალიან მაგრად ჩავიახუტებ და ძალიან ბევრს გაკეთებ და მოგილოცავ აუცილებლად. ხო, ესე იგი, გილოცავთ დაბადების დღეს, გისურვებ ყველაფერს ლამაზ და კარგს, ისეთივეს როგორც შენ ხარ და როგორც იმსახურებ. რადგან შენ ყველაზე კარგი ხარ და ყველაზე ლამაზი და ყველაზე შუქიანი და მარტო კარგს იმსახურებ. ნუ, ხო, ეს ბანალური რაღაცები მოიცავთ, ესე იგი. რა უნდა გისურვო კიდევ? ხო, მინდა რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ გინდა მთელი შენი ცხოვრება. შენ უკვე ძალიან დიდი, საკმაოდ დიდი ხარ, ნუ ძალიან დიდი არა, ყველაზე კაი ასაკი გაქვს, 19 წლის. ჩემი თოლი ხარ თან. და რა ვიცი, რა შეიძლება ეხლა აი ბოლომდე გაერთე, აი სავსე ცხოვრებით იცხოვრე, ყველაფერი კარგი გქონდეს, მინდა მარტო ეს გისურვო. კიდევ ის, რომ შენ საკმაოდ ჭკვიანი გოგო ხარ, ყველაფერი გამოდის, რასაც მოიდუმებ და რა ვიცი, გისურვებ, რომ აბსოლუტურად ყველაფერი როგორც შენ გინდა ზუსტად ისე იყოს. ნუ, დარწმუნებული არ ვარ აქედან რუსთავში გაიგებ თუ არა, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ კი არა და ვიცი რომ ვერ გაიგებ, მაგრამ მოკლედ, თბილისში ვარ მე და შენ რუსთავში, მაგრამ მაინც ეხლა მე ტყუილად არ ვდგავარ აქ ფანჯარასთან ღამის ფონზე. მოკლედ, ეხლა ნახავთ.